ათონის წმინდამთა. კედონის ნახევარკუნძულის აღმოსავლეთ განშტოება, რომელიც ეგეოსის ზღვითაა შემოსაზღვრული, წმინდამთა ათონს წარმოადგენს. მისი სიგრძე 40 კილომეტრია, ხოლო სიგანე 8-დან 12 კილომეტრამდე. ნახევარკუნძულის მთიანი ქედი მაკედონიასთან საშუალო სიმაღლის წყლით ერთვება. დამრეცი კლდეებიდან ხედი მთელს ნახევარ კუნძულზე იშლება. შემდგომ თანდათან მაღლდება და ზღვასთან მწვერვალით სრულდება. მთავარი მწვერვალის სიმაღლე 2033 მეტრია. სწორედ ეს არის ათონის მთა, რომელმაც მისცა დასახელება მთელს კუნძულს. ამ მიწაზე ხალხი ჯერ კიდევ შორეულ წარსულში დასახლდა. რბილი კლიმატი და რელიეფის განსაცვიფრებელი სილამაზე შესაფერისი იყო განმარტოებით ცხოვრებისთვის. ათონს წმინდა ადგილად უძველესი დროიდან მიიჩნევდნენ. ამიტომაც ნახევარკუნძულის დიდი ნაწილი და განსაკუთრებით ცენტრი ჭიდროდ იყო დასახლებული. ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეხუთე საუკუნეში ქალკედონიდან მიგრირებულმა ბერძნებმა ადგილობრივ მცხოვრებთა ელინიზაცია მოახდინეს. ათონი გარემო მდებარე მიდამოებში მცხოვრები წარმართი მოსახლეობის მოსალოცი ადგილი გახდა. ორაკულის პასუხის მოლოდინში შორიდან მოსულები ღმერთებისადმი გამართულ ზეიმშიც იღებდნენ მონაწილეობას, რათა შეეწირათ მსხვერპლი, მათ შორის ადამიანებიც. ერთ-ერთ კლდეზე შემორჩენილია ქალღმერთ არტემიდა პატავიას გამოსახულება, რომელსაც აქ ეთაყვანებოდნენ. ჩვენი წელთაღრიცხვის 46 წელს უფლის ამაღლების თანავე ათონი ქრისტიანობის ნათელმა გააბრწყინა. როდესაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი გემით მიუახლოვდა ათონს, ბომონთა გოდება მოისმა. ხალხო, სტუნებულმა აპოლონისაგან მიიღეთ მარიამი, დედა ღვთისა იესოსი.
კერპც დაყვანის მცემელი ეტაბესები ღვთიურმა ძალამ იძულებული გახადა ხალხისთვის ემცნოთ ჭეშმარიტება. ათონის მთელი მოსახლეობა ნავ მისადგომისკენ გაემართა და იხილეს გემი, რომელზეც დედა ღვთისა გახლდა. მან აუწყა მოსულებს ღვთის განსხეულების საიდუმლო და ამცნო ევანგელე. მისი ქადაგების უჩვეულო ძალამ უბიძგა ყველას მიეღოთ წმიდა ნათლობა. ათონური თქმულების თანახმად ღვთისმშობლის პატარა ეკლესია პანაგია, რაც ბერძნულად ყოვლად წმინდას ნიშნავს, ათონზე მოგზაურობის ხსოვნისადმია მიძღვნილი. ის ვინც შეძლებს სამ სიმაღლეზე ასვლას, მადლობას უხდის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს იმისთვის, რომ შეძლო ელოცა ზუსტად იმ ადგილას, სადაც მისი უწმინდესი ნაკვალევია. დაისვენო სიმქვებზე, რომლებიც ღვთისმშობლის დასასვენებელი ადგილი იყო. დაინახოს ის შორეთი, რომელსაც დედა ღვთისა მიაპყრობდა თავის უწმინდეს მზერას. მთის მწვერვალზე აღმართულმა აპოლონის უზარმაზარმა ოქროს კერპმა ვერ გაუძლო ღვთისმშობლის მადლს. მასთან მიახლოების თანავე დაიკვნესა და გრიალით გადაეშვა ზღვის მორევში. ასე გახდა ათონის მთა ქრისტიანული. თუმცა ქვიანი და უნაყოფო ნიადაგი არახელსაყრელ პირობებს ქმნიდა დიდი ქალაქების დასაარსებლად. მიწათმოქმედთა დასახლებები მალე ცარიელდებოდა. წმიდა მთის სიმყუდროვე, სიჩუმე და სილამაზე, სწორედ უმაღლესი სულიერი ცხოვრების, მოგრძალებული აზრებისა და სიღრმისეული განჭვრეტისთვის შესაფერისი ადგილია. თვით ღვთისნება ინახავს ამ ადგილს ამაღლებული სულიერი ცხოვრებისათვის.
ქრისტეს დაბადებიდან მე-7 საუკუნეში, ამ ხარეში პირველი ასკეტები აღმოსავლეთიდან და ეგვიპტიდან მოდიან. რაც ბიზანტიის იმპერიის შემადგენელ ნაწილებში, სირიაში, პალესტინასა და ეგვიპტეში, მუსულმანთა შემოსევით იყო განპირობებული. ათონის სანაპიროებთან, მეკობრეების თავდასხმისაგან თავდაცვის მიზნით, განდეგილი ბერების საცხოვრებლებს ნახევარ კუნძულის სიღრმეში, წვერვალებზე და მიუდგომელი კლდეების კალთებზე აშენებდნენ. ქრისტიანული ცხოვრების მიზანი თაყვანისცემა. პირველი ნაბიჯია სულის განწმენდისა ვნებისაგან. მხოლოდ სრული სიმშვიდის მიღწევისას, როცა ადამიანის სრულებით უარყოფს ამ ქვეყნიურ ამაოებას, შეუძლია ავიდეს მაღალ საფეხურზე. მაშინ მას გაეხსნება თვალნი სულისა. იგი შეძლებს და უკავშირდეს ღმერთს და მიაღწევს ღვთიურობას. უკვე ჩვენი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეში გვევლინებიან მდუმარენი, სრული უარყოფა საზრუნავის, მდუმარება, ისიხია, სიმშვიდე და სული შინაგანი ამაღლება წარმოშობს ღვთის მოშიშობას და უმციკლობას. ასე ცხოვრებას ეწეოდნენ მეუდაბნოენი ათონის მღვიმეებში. ამ სამყაროში მოქმედი გამჭვრეტელნი, სხეულის ასკეტური გარჯით და უძლურებით უმაღლეს ჭეშმარიტებას აღწევდნენ. წმიდა იგოდინეს მიხედვით, გაურბოდნენ იმას, რაც ეწინააღმდეგებოდა ჭეშმარიტებას, ანუ ვნებებს. თავის გადარჩენას ჭეშმარიტებაში, ანუ სულიერ ამაღლებაში ცდილობდნენ. ჩვენთვის ცნობილი პირველი ათონელი ისიხასი პეტრე მთაწმინდელია. ჯერ კიდევ ათონზე მოსვლამდე მას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი გამოეცხადა და უბრძანა წმინდა მთაზე დამკვიდრებულიყო. მდუმარე, მეუდაბნოე და გამჭვრეტელი პეტრე ათონელი პირველია ისიხასებად წოდებულებს შორის, რომელმაც ქვაბულში 43 წელი იცხოვრა. მთელი ამ ხნის განმავლობაში დედა ღვთისას იგი დახმარების გარეშე არ დაუტოვებია. ეშმაკეულის თავდასხმისაგან იფარავდა. მისი წყალობით წმინდა მთა მთელს მართლმადიდებლურ სამყაროში ანგარიშ გასაწევი ადგილი გახდა. ეკლესიაში ერესის წარმოშობის, რომის დაცემის ეპოქიდან მსოფლიოს გაქრისტიანებამდე, ყველა დროში ათონი მართლმადიდებლობის ურყევის სიმტკიცის ერთადერთ მწვერვალად რჩებოდა. ...885 წელს ბერძენმა იმპერატორმა ბასილი პირველმა ოფიციალურად გამოაცხადა ათონი ბერების ავტონომიად. ამჟამად წმინდა მთაზე 20 დიდი მონასტერია, რომელთაგან 10 ნახევარ კუნძულის აღმოსავლეთით მდებარეობს, ხოლო 10 დასავლეთით. ღვთისნებით მართლმადიდებლური სამყაროს ყველა წარმომადგენელი გარშემო ეკვრის წმინდა მთას. ბერძენთა წმიდა ათანასეს ლავრა.
Vitopedis monasteri. Dionysiadis monasteri. Andokratoris monasteri. Siropotamis monasteri. Dochiaris monasteri. Gargalis monasteri. Theophiles monasteri. Somona Petris monasteri. Minda Paules monasteri. Stavrou Nikitas monasteri. Ξενοπόντες monasteri. Γρηγοριάδης μοναστέρι. Εσπιγμένης μοναστέρι. Καστομάνιδης μοναστέρι. Didmotsame Panteleimonis sakhelobis rusuli monasteri. Serbuli monasteri Khelondari. Bulgarelta monasteri Zograpi. Ruminelta monasteri Kurdunushi da Kartuli Iverta monasteri, romelis drota vitarebashi berdzneps gadaetsat. Amjamat 20 monastridan 17 berdzen berebs ekutmit. Athonis monastrebi. Ათონზე პირველად წმიდა ათანასეს დიდებული ლავრა დაარსდა. ნახევარ კუნძულის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში, ზღვის დონიდან 160 მეტრის სიმაღლეზე და ნაპირიდან 20 წუთის სავალზე, ეს მონასტერი ათონურ იერარქიაში უმთავრესია და ყველაზე დიდი. Samotda Samcels, imperator Nikifor Pokas mparvelobita,
და წმინდა ათანასე ათონელის მიერ დაარსებული. დიდი კედლებით შემოფარგლული ეს ლავრა შუა საუკუნეების ციხესიმაგრეს ჰგავს. ათანასემ დაიწყო ბერთა პირველი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა. Ман ღვთისმშობლის სახელობის მონასტერი ააგო და მის მზრუნველობას მიანდო. მოღვაწეთა სამყოფელი, ძირე ზომის ხის კელიები ქვის კორპუსებით იცვლება. მონასტრის განაწესის მიხედვით განდეგილთა ცხოვრება კაცრად განისაზღვრება. წმინდა ათანასე ტრაბზონში დაიბადა. წარმოშობით კეთილშობილი ოჯახიდან იყო. ახალგაზრდობაში გაუჩნდა სურვილი თავისი ცხოვრება ღვთისადმი მიეძღვნა. 960 წელს 40 წლის ათანასე ათონელ ბერთამ მადლმოსილის სულის გავლენით ათონზე მდებარე მთა კიმინოსზე გადავიდა და სამუდამოდ დარჩენა გადაწყვიტა. მისი მღვიმე ლავრიდან ნახევარი საათის სავალზე მდებარეობს. ნიკიფორ ფოკა, რომელიც იმ დროისათვის მთავარ სარდალი გახლდათ, ათანასეს თავაზობდა ფულს წმინდა მთაზე მონასტრის ასაშენებლად, მაგრამ მოღვაწე ცდილობდა უარი ეთქვა, რადგან იცოდა ყოველივე ამ საზრუნავის სირთულის შესახებ. წმინდა ათანასე მილოპოტამის უდაბურ ადგილას, დანგრეული ბომონის გვერდით განმარტოვდა. აქ მან ეკლესია და კელიები ააშენა, სადაც მოგვიანებით მეტოქი და საავადმყოფო მოაწყო. მდუმარეს ცხოვრ არ იყო მისთვის განკუთვნილი. ღმერთმა წილა დარგუნა აეშენებინა მონასტერი და შეექმნა ბერთა საცხოვრებლის ნიმუში ათონზე. თვით დედა ღვთისმა უწყა მას და აღუთქვა, რომ თვითონ იქნებოდა ლავრის სახლმშენებელი. მე შენ დაგეხმარები. ოღონდ ნუ დასთმობ შენს განმარტოებას. მონასტერის სახელს გაითქვამს და დაიკავებს პირველ ადგილს აქ დაარსებულ მონასტრებში. ლავრის მშენებლობისას მასთან ერთად შრომობდნენ ბერებიც. ერთხელაც მონასტერში სანოვაგე გამოილია.
წმიდა ათანასე წავიდა, რათა ცოტაოდენი პური და ზეთი ეშოვა. გზაში შიშმორეული ფიქრობდა, როგორ დაენაყრებინა ძმები და ხელოსნები. ავრიდან დაახლოებით 2 საათის სავალზე ამ ადგილას მოხდა წმიდა ათანასეს შეხვედრა ღვთისმშობელთან. ვიღაც დიდებულმა ქალბატონმა უბრძანა მას. უკან მონასტერში დაბრუნებულიყო. იქ ისიპონი და საწყობს სავსეს მარცვლეულითა და ზეთით. ამის დასამტკიცებლად უბრძანა ათანასეს კვერთხი დაეკრა ქვისათვის. ქვაზე ჯვარი გამოისახა, საიდანაც ანკარა წყალმა გამოჟონა. ეს წყარო დღესაც იფრქვევა ათონის კლდეებიდან. მისი გრილი ტენი ფერდობებზე იყურება და ეგეოსის ზღვის ტალღებს ერთვის. როცა წმიდა ათანასე ლავრაში დაბრუნდა, აღმოაჩინა, რომ საწყობები სავსე იყო სანოლაგით, რაც საჭირო იყო ძმების გამოსაკვებად. მას შემდგომ ლავრაში მეჭურჭლე თუხუცესის სახელი არ აქვთ. არის მხოლოდ მისი დამხმარე. მეჭურჭლე თუხუცესი კი თავად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია. ღვთისმშობლის გამოცხადების აღსანიშნავად აღმართულია მისივე სახელობის ეკლესია. ამ ადგილას სასწაულებრივი მოვლენის ამსახველი ხატის სინკი მარადიული კანდელი ანთია. აზრიდან გამოსვლისას სასწაულმოქმედი წყაროს წყლით წყურვილის მოკვლის შემდგომ ზოგიერთები ყინულოვანი ნაკადის ქვეშ დგებიან. ამ წმინდა წყლის საოცარი ძალა შველის ყველას, ვინც წრფელი გულით და რწმენით სთხოვს დედა ღვთისას დახმარებას სნეულებისაგან განკურნებაში.
წმინდა ღვთისმშობელი, როგორც იყო აღთქმული, წმინდა ლავრის საღვთისმშენებელი და მეჭურჭლე თუხუცესი გახდა. წმინდა ათანასეს ცხოვრების აღწერის თანახმად, თავდაპირველად მონასტრის ირგვლივ აღმართეს კედლები, შემდეგ ეკლესია. მხოლოდ ამის შემდგომ კელიების რიგი. სხვადასხვა დროს ათონის სხვა მონასტრების მსგავსად ბრწყინვალე ლავრაც განიცდიდა აღორძინებასა და დაკნინებას სრულ დაცარიელებამდე. ასე იყო მე-11 საუკუნის შუახანებამდე, როცა აქ დაახლოებით 700 ბერი იმყოფებოდა. მე-14 საუკუნემდე ლავრა აღორძინების პერიოდს განიცდის. თუმცა მეკობრეთა თავდასხმებს, მიწისძვრებსა და თურქული უღლის დროს დაკისრებულ ხარკს სამონასტრო ცხოვრება კრიზისამდე მიჰყავს. სუსტდება წმინდა ათანასეს მიერ დადგენილი წესები. მკვეთრად მცირდება ბერების რიცხვი ლავრაში და მე-16 საუკუნის დასაწყისში აქ მხოლოდ რამდენიმე ადამიანი ღარჩება. გარკვეულ პერიოდში ლავრამ დაკარგა კიდეც ერთა ცხოვრების წესდება და იდეორითმული გახდა. თანამედროვე ეპოქაში მონასტერი მრავალსართულიანი შენობების კომპლექს წარმოადგენს, რომელიც სწორკუთხედის ფორმითაა განლაგებული. დიდი შიდა ეზოთი. იქ ხვდებით ეკლესიას, წმინდა წყლის საჭურჭლეს, სატრაპეზოს და მთელ რიგს სხვა სახის ნაგებობებს. მთელ კომპლექს აგვირგვინებს ძველი დიდებული კოშკი დიმისხია. ცენტრში მდებარეობს სავანე, წმინდა ათანასე ათონელის ძვალშესალაგი. წმინდა ათანასეს მიერ აგებული ეს ეკლესია თავდაპირველად ხარების სახელობის იყო. მე-16 საუკუნეში ეკლესია კრეტელი მხატვრის თეოფანეს მიერ იქნა მოხატული. ეს ფრესკები მხატვრის ნამუშევართაგან ყველაზე საუკეთესოდაა აღიარებული და მიჩნეულია ყველაზე უფრო ღირებულად ათონზე. Oh.
ტაძრის მთავარ შესასვლელთან მდებარეობს წმინდა წყლის საჭურჭლე, ყველაზე დიდი წმინდა მთაზე. ტაძრის მოპირდაპირე მხარეს საერთო სატრაპეზოა, ასევე შემკული კრეტელი მხატვრების ფრესკებით. ჩვენს დროში დიდებულ ლავრაში იცავენ საერთო ცხოვრების წესდებას. იქ მცხოვრების სულიერი ძმების რაოდენობა 420-ია, რომელთაგან 50 თავად მონასტერში ცხოვრობს, ხოლო დანარჩენები მის შემოგარენში. დიდებულ ლავრას განეკუთვნება სამი სავანე. წმინდა ანას სავანე ყველაზე ძველი და დიდია მათ შორის, რომლებიც წმინდა მთის დასავლეთ განშტოებაზე დგანან. ეს იდიორიტმული სავანეა. აქ არის 51 ქოხი, რომელთა ნაწილიც ცარიელია, და მთავარი ეკლესია კირიაკონი. განდეგილები ლიმონის, ფორთოხლის და ზეთისხილის ხეებს უვლიან და საუცხო მოსავალს იღებენ. ბერძნული იდიორითმული სავანე 40 ქოხისგან შედგება, რომელთა უმრავლესობა დღეს უკაცრიელია. მესამე სავანე დიდებული ლავრისა არის ბროდრომი. თავის დროზე ეს იყო ბერძნული კელია, რომელიც იოანე ბრიტელის სახელს ატარებდა. მე-19 საუკუნის შუა წლებში იგი ორი მოლდოველი ბერის ხელში გადავიდა. 1857 წელს კელია გადაკეთდა სავანედ და ნელ-ნელა რუმინელი ბერების ხელში გადავიდა. ამჟამად სავანე იცავს საერთო ცხოვრების წესდებას და ამ სავანეში 10 რუმინელი ბერი ცხოვრობს. გარდა ამ სავანეებისა, დიდებულ ლავრას ეკუთვნის უდაბნო, რომელიც 4 ცალცალკე არსებულ ბერთა საცხოვრებელს აერთიანებს. ეს არის აგიოს ვასილოსი, პატარა აგია ანა, კატუნაგია. აქაური ადგილები ძალზე მკაცრია, დაქანებული კლდეები და ფლატეები. განმარტოებულ ქოხებთან მიღწევა პრაქტიკულად შეუძლებელია. და ბოლო დასახლება, მშვენიერი კარული. კარული ბერძნულად კოჭას ნიშნავს. ამ დასახლების მცხოვრებმა მამებმა კოჭა ჯაჭვით მიაბეს კლდეზე, რომლის მეშვეობითაც ნავით მოტანილი სურსათი აქონდათ. განდეგილთა საცხოვრებელი მღვიმეებში და კლდის ნაპრალებშია მოწყობილი.
ეს არის ცხოვრება სამყაროს შემოქმედი ღვთისქება დიდებისა. შეუწყვეტელი ლოცვა საკუთარი გადარჩენისთვის და ყველა ხალხების ხსნისთვის. მონასტრის მთავარი დღესასწაული ხარება იყო. ერთხელ მონასტრის იღუმენს ღვთისმშობელი გამოეცხადა და აუწყა, რომ არ აღესრულებინა დღესასწაულები მის საპატივცემულოდ. განმადიდებს მე ყველა ერი და ქრისტიანები ყველგან ხოტბას ასხამენ ჩემს სახელს. ამის მაგივრად უანდერძა: იზეიმეთ ხსოვნა ჩემი მეგობრის, ათანასესი, რომელიც ბევრს მემსახურა მე და საკმარისად იშრომა. ამის შემდგომ ეწოდა ლავრას წმინდა ათანასეს ლავრა, ხოლო მისი ხსოვნა წმინდა მთაზე განსაკუთრებული ზეიმით აღინიშნება. ათანასე ათონელის მონასტრის წესდება საფუძვლად დაედო წმინდა მთის პირველ წესდებას, რომელიც 972 წელს მიიღეს და დღემდე მოქმედებს. წმინდა ათანასემ არამარტო შექმნა ახალი წესდება, რომელიც ეყრდნობოდა ბასილი დიდის ძველ წესებს, არამედ გაბედულად შეჰქონდა სამეურნეო სიახლეებიც. მონასტრებთან დაიწყეს ნავმისადგომების, გემთსაშენების, წყალსადენებისა და სხვათა მშენებლობა. წმინდა ათანასეს წესდება არეგულირებს ყველა ქმედებას წმინდა მთაზე. ამ წესდების მიხედვით ათონი აღიარებულია ბერთა დამოუკიდებელ რესპუბლიკად. ყველა მოქმედი კონსტიტუციები ასევე განსაზღვრავენ წმინდა მთას, როგორც თვითმართველ ნაწილს საბერძნეთის სახელმწიფოში, დედაქალაქით კარეასი, ან მეორე ნაირად კარეია. აქ ბრძანდება წმინდა კინოტი, ათონის მინისტრების საერთო საქმეთა მმართველობა. ის შედგება ყველა ათონის 20-ვე მონასტრის წარმომადგენლისაგან, რომლებიც თანასწორნი არიან უფლებებით და მოვალეობებით. საეკლესიო რელიგიური მხარით ათონი იურისდიქციით კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს განეკუთვნება. ურთიერთობები ათონსა და საბერძნეთის ხელისუფლებას შორის სპეციალური წარმომადგენლის მეშვეობით ხორციელდება, რომელიც საბერძნეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ ინიშნება. ის მოხელეთა და პოლიციელთა მცირერიცხოვან ჯგუფთან ერთად უნდა აკონტროლებდეს ათონის უსაფრთხოებას და წესრიგს.
ყველა უთანხმოება განიხილება კინოტის მიერ. შემდგომ წმინდა სინოდის კონსტანტინოპოლში და მსოფლიო პატრიარქის მიერ. ათონის ადმინისტრაციული დედაქალაქი, ბერთა ქალაქი კარეა, ნახევარკუნძულის ცენტრში, წმინდა მთის ჩრდილო-აღმოსავლეთ ფერდობზე მდებარეობს. კარეის სამხრეთით დიდებულად აზიდულა მთა ათონი. კარეის წამრთაც შემოგარენში მიმოფანტულია უამრავი კელია. თვითონ კარეაში მდებარეობს სრულიად ათონის მონასტრების მეტოქი, პატარ-პატარა სახლებით. სიტყვა კარეა, კარიეს, ბერძნულიდან ითარგმნება როგორც თავი ან თავის ქალა. ამბობენ, რომ აქ პირველი სახლობის დროს საძირკვლის გაჭრისას ხშირად პოულობდნენ ადამიანების თავის ქალებს, რომელთა ჯერ კიდევ ქრისტიანობამდელ ხანაში კერპებს მსხვერპლად წირავდნენ. ძველად კარეა მონასტერი იყო, რომელსაც არ ჰქონდა ძალა და საშუალება დამოუკიდებელი არსებობისათვის. წმინდა მთის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება კარეა ქალაქად გადაექციათ, სადაც იწარმოებოდა ვაჭრობა და იქნებოდა ადმინისტრაცია. მას შემდეგ ყოველ შაბათს იმართება ბერების ხელთნაკეთობებისა და არსებობისათვის აუცილებელი ნივთების ვაჭრობა. კარეას მარიამ ღვთისმშობელის მიძინების სახელობის ტაძარი ერთ-ერთი ყველაზე ძველია წმინდა მთის ტაძრებს შორის. საკურთხეველთან დასვენებულია ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატი, ღირს არსი. ძველი გადმოცემა გვამცნობს, რომ 10 საუკუნეში ანდრიას სახელობის მონასტერში განცალკევებულ კელიებში მოხუცი განდეგილი და მისი მორჩილი ცხოვრობდნენ. ჩვეულების სამებრ ერთ კვირა დღეს მოხუცი კარეაში წავიდა. მარტო დარჩენილი მოსწავლე ღვთისმშობლის ხატთან გალობდა. უპატიოსნესა, ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთაესა, სერაფიმთასა. გვიან ღამით კელიის კარზე ვიღაც ბრწყინვალე ჭაბუკმა დააკაკუნა. მორჩილმა იგი შემოუშვა. საოცარ სტუმარმა, რომელიც მთავარანგელოზი გაბრიელი იყო, უფლება ითხოვა ეჩვენებინა, თუ როგორ განადიდებდნენ ღვთისმშობელს მათთან, და დაიწყო გალობა. ღირს არს ჭეშმარიტად, რათა გალობით გადიდებდეთ. ხოლო ამის შემდგომ მიაყოლა: უპატიოსნესა, ქერუბიმთასა. ღვთისმშობლის ხატი, რომელიც კელიაში იყო დასვენებული, გალობის დროს უჩვეულო შუქით გაბრწყინდა. მან
ამას შემდეგ ახალი საგალობელი ღირს არს მართლმადიდებლური ეკლესიის მსახურებაში დაკანონდა. ხოლო ხატი ღვთისმშობლისა, რომლის წინაშეც იგალობეს, ეს ღვთიური საგალობელი ათონის დედაქალაქ კარეაში გადაასვენეს. მას შემდგომ ღვთისმშობლის ხატი ღირს არს დასვენებულია მთიან ადგილას მდებარე ეკლესიის პრატატაში. ხოლო დიდ დღესასწაულებზე ტაძრის ცენტრში გამოასვენებენ, რათა ბერები და მომლოცველები ემთხვიონ. ღვთისმშობელმა თავისი მიწერი ცხოვრების თანამედროვედ უბრძანა შეენარჩუნებინათ ქრისტიანობა, როგორც განძი, უდიდესი წმინდა მამების დანაბარები და სამონასტრო ცხოვრების წესდებები. დიდებული ლავრის დაარსებიდან 200 წლეულის შემდგომ, მე-11 საუკუნეში, დადგა ჟამი წმინდა მთის სამონაზვნო ცხოვრების გაფურჩქმნისა. ათონზე სამონასტრო კომპლექსების გავრცელების შემდგომ მათმა რიცხვმა 180 მიაღწია, ხოლო ბერების რიცხვმა 50,000. ამ პერიოდში საბოლოოდ ყალიბდება ათონის ბერთა სამი ტიპი: სამონასტრო ბერები, ბერები, რომლებიც სავანეში ცხოვრობდნენ, და განდეგილი ბერები, რომლებიც კელიებში იმყოფებოდნენ. თავის წერილებში მთაწმინდელი ასე აღწერს ათონის მოღვაწეთა სხვადასხვა სახეს. მონასტრები იყოფოდა საშტატო და საერთო საცხოვრებლის პრინციპით. საშტატო, ანუ იდიორითმულ მონასტრებში, წესები ძალიან მკაცრი იყო. მაგრამ ადამიანური სისუსტის გათვალისწინებით დაშვებული იყო მნიშვნელოვანი შემსუბუქება. ამიტომ ათონის საშტატო მონასტრები ზეცისკენ აღმავალთათვის ყველაზე დაბალ ხარისხს წარმოადგენდა. განდეგილები ასეთ მონასტერში ყოველგვარი ხელმძღვანელობის გარეშე ცხოვრობდნენ. საეკლესიო მსახურებებს საკუთარი მოთხოვნილების მიხედვით ესწრებოდნენ. ვერავინ ითხოვდა მათგან ანგარიშს კელიის კანონის შესახებ. ზოგიერთი მორჩილება საერთო ხასიათს ატარებდა, მაგრამ თუ განდეგილს მუშაობა არ სურდა, მას შეეძლო თავის მაგივრად სხვა ძმა დაექირავებინა. საერთო საცხოვრებელ მონასტრებში ეს შეუძლებელია. საერთო ტრაპეზი მხოლოდ სტუმრებისა და მუშებისთვის იყო. ძმების საკვებს საკუთარ კელიებში იღებდნენ. ყოველი განდეგილი სურსათის კუთვნილ პორციას იღებდა და შემდეგ საკუთარი შეხედულებით იმზადებდა საკვებს. შეეძლო შეეძინა სხვა პროდუქტებიც. აქედან გამომდინარე, როგორც აღნიშნავს მთაწმინდელი, შეიძლებოდა გაბწყინებულ სახიანი, მდიდრულ შესამოსელიანი და დამოუკიდებელი იერის მქონე განდეგილების ხილვა. დღეს ათონზე მონასტერი იდიორითმული ტიპიკონით აღარ არსებობს. ბოლო ასეთმა მონასტრებმა 1992 წელს სტატუსი შეიცვალეს და კინოვიად გადაკეთდნენ.
ინოვია სანუ საერთო საცხოვრებელს, როგორც აღნიშნავს მთაწმინდელი, აქვს უპირატესობა სხვა მონასტრებთან. მათი მკვიდრები თავს ბოლომდე იღუმენის ხელში აბარებენ და მისნებას წმინდა თვლიან. იგი განაგებს ყველას ერთად და ყოველ მათგანს პიროვნულად. აქ ღვთის გულისთვის და სულის გადასარჩენად განდეგილებმა საკუთარი ნება ჯვარზე გასაკრავად გაიღეს. საკუთარი ნების უარყოფისა და მორჩილის შრომის შედეგად განდეგილის სული ისე მტკიცდება, რომ თვალსაჩინო თავდადების ნიმუშად გვევლინება. ის, ვინც კინოვიაში გამოცდას სიმდაბლითა და გულისუბრალოებით გაივლის, ადვილად დაძლევს შემდგომში სკიტში განმარტოების სირთულეებს, ყველაფერში მკაცრ თავშეკავებას და დუმილს. ერთ-ერთ უძველეს ათონურ სკიტს კავსა კალივა წარმოადგენს, რომელიც ღირსმა მაქსიმემ დაარსა. ამ მოღვაწის ცხოვრება დაუსრულებელ ღვაწლსა და ათონზე მწირობაში გადიოდა. მას ჰქონდა ჩვეულება თავისი კარვის მსგავსი კელიის მახლობლად საფლავი ეთხარა. ყოველდღე წმინდანი მოდიოდა თხრილთან და თავისი სულისთვის პანაშვით ზაღავლენდა. შემდეგ სული სამაღელვებელი ფსალმუნის კურთხეულ ხარ შენ უფალო, მასწავენ მე სიმართლენის შენის გალობდა და მწარე ტირილით წვებოდა კუბოში. მჭურეტელობითი ცხოვრების დიდი გამოცდილება, ღმერთთან ლოცვითი ურთიერთობით განათებული სულიერი გონება და ღვთიური სიბზნით აღსილი სიტყვა წმინდა მაქსიმე კავსაკალი ვეტელს, მართლმადიდებელი ეკლესიის საუკეთესო მოღვაწე მამებთან ერთ სიმაღლეზე აყენებს. მისი ქმნილებები შესულია წმინდა მამების ნაწერებთან ერთად ისეთ წიგნში, როგორიცაა სათნომოყვარეობა. წმინდა მაქსიმე თავის თანამოძმეებსაც ურჩევს თავშეკავების გამოჩენას ყოფიერებასთან მიმართებაში. სკიტში სათევზაო ბადის ქონაც კი აკრძალულია, მიუხედავად იმისა, რომ სამყოფელი ზღვისპირა კლდეზეა დაფუძნებული და ტრაპეზაზე თევზის გამოყენება შეიძლება. ერთხელ ერთმა განდეგილმა არ გაითვალეს წინა სკიტის კანონი და სათევზაო ნავი შეიძინა. მაგრამ როდესაც ახალი ნავით ნაპირს მოადგა და ნავი კლდეზე მიაბა, ამოვარდა ქარიშხალი. ძლიერმა ტალღებმა ნავი ნაპირს მოწყვიდა და ნაფოტებად აქცია. ამ შემთხვევის შემდეგ საძმო კიდევ უფრო მეტი ყურადღებით ასრულებს ღირსი მაქსიმეს დატოვებულ კანონებს. კავსო კალივა სკიტი დიდი ლავრის მონასტერს მიეკუთვნება და მისგან 3 საათის სავალზე მდებარეობს. განლაგებულია ვიწრო კლდოვან ადგილზე, ზღვიდან 10 წუთის სავალზე. სკიტის მაცხოვრებლები საკვებში შეზღუდულნი არიან. შაბათკვირისა და დღესასწაულების გარდა თევზის, ზეთის და ღვინის მიღების უფლება არ ეძლევათ. მოძღვრის მეთვალყურეობით განდეგილები 6 დღით განმარტოვდებიან კელიებში,
სადაც ხელსაქმეთა და გონიერი ლოცვით არიან დაკავებულნი. კვირა და სადღესასწაულო დღეებში მდუმარენი მოდიან ტაძარში, აღასრულებენ ღამისთების ლოცვას და ლიტურგიას, ხოლო სადილობისას ისევ კელიებში განმარტოვდებიან. მხოლოდ ერთი უხერხულობა არსებობს კიჩში: ზრუნვა საკვებზე და ყველაფერ დანარჩენზე, რაც სასიცოცხლო აუცილებლობას წარმოადგენს. სამუშაო, რომელიც წყვიტავს განმარტოებას, მეტნაკლებად აფერხებს მოპოვებულ განწყობას და არღვევს გულის სიმშვიდეს. მამები ამბობენ, ბერი კელიის კარებს თუ გამოსცდა, უკან ვეღარ დაბრუნდება ისეთი, როგორიც იქიდან გამოვიდაო. ათონზე ცხოვრების შემდეგი ფორმა კილიოტურია, რომელიც შეიძლება იყოს განმარტოებული, სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით და თავისუფალი. იმ კილიოტებისა, რომლებიც თავისუფალ ცხოვრებას ეწევიან, წერს მთაწმინდელი, განდეგილი ცხოვრების განმასხვავებელი და ერთადერთი ნიშანი ისაა, რომ ისინი დამოკიდებულნი არიან მოძღვარზე. მოძღვარი იცავს მცირე საძმოს სიმშვიდეს. ჩვეულებრივ მას გააჩნია საშუალება და ამარაგებს საძმოს სურსათითა და ყველაფრით, რაც არსებობისთვის აუცილებელია. მის მოწაფეებს აქვთ გარკვეული შეზღუდვები კელიის კანონებში, მაგრამ განდეგილის ძირითადი მოვალეობის შესრულება მათ სინდიზე რჩება. ატარებდა რამ კაცრ განმარტოებულ ცხოვრებას, დიდ სულიერ სიმაღლეს მიაღწია ღირსმა ნილოს მირონ დინარემ. ეს წმინდანი გვიან ხანაში, მე-16 საუკუნეში მოღვაწეობდა. მიუხედავად ამისა, თავისი ცხოვრების სიწმინდით ბევრ მასზე ადრე მოღვაწე ასკეტ საჯობა. წმინდა ნილოსის ქვაბული ერთ-ერთი ყურეს თავზე აღმართულ კლდეშია. ასთოთხმეტ საფეხურიანი კიბე მიემართება ეკლესიისკენ, რომელიც წმინდანის საფლავზე აღმართული. ღირსი ნილოსი თვლიდა, რომ ბერი ყოველთვის შემოსრული უნდა იყოს, როგორც მეომარი, რომელიც საბრძოლველად მიემართება. მხოლოდ მომავალ შეტაკებაზე ფიქრითაა დაკავებული და ამბობს: ვაიმე, შევძლებ კინტრის მოგერიებას, მეყოფა ვაჟკაცობა და ძალა. აქედან გამომდინარე, მისი გული ყოველთვის დარდიანია იმის შეგრძნებით, რომ მას ემუქრება დაღუპვის საფრთხე. რაში გამოიხატება ბერის მეომრული საქმე? თავშეკავებასა და მარხვაში, მამაცობასა და ღვთის მოშიშობაში, ანუ მუდმივ ყურადღებასა და სიფხიზლეში. როდესაც მეომარი ბრძოლაში გამარჯვებას მოიპოვებს, სასიკვდილო საფრთხის განქარვების სიხარულით აღსილი ხმობს: ზესთან ბრძოლისა, ჩემისათვის და
მოღვაწისა უძლეველისა ვითარცა შენს მიერ ხსნილნი განსაცდელთაგან სამადლობელსა აღწერდ ღვთისმშობელო ქალწულო შენ და მომართ მონანი შენი არამედ ვითარცა გაგვძლიერება უბრძოლველი ყოველთა ვნებათაგან განმანთავისუფლენ ჩვენ რათა გიგალობდეთ შენ გიხაროდენ ზძალო უძლო აზრიდან კიბე იმ ქვაბულისკენ მიემართება, რომელშიც ღირსი მამა მოღვაწეობდა. იმ დროს ეს ადგილი თავისი ველურობით, პირქუშობით და შიშის მომგვრელი სალიკლდეებით გარემოცული, არამარტო ადამიანისთვის, არამედ გარეული მხეცებისთვისაც მიუწვდომელი იყო. აქ წმინდანმა თავისი სულიერი და ფიზიკური ნუგეშის სცემა განჭვრიტა. ამიტომ ცხოვრების ბოლომდე ღვთის გულისთვის ითმენდა სივიწროვესა და უპოვრობას. გარდაცვალების წინ ანდერძი დატოვა, რომ სიკვდილის შემდგომ მისი ნაწილები არავის გაეხსნა, როგორც ეს წმინდა მთაზეა მიღებული. თუმცა უფალმა თავისი რჩეულის განდიდება ინება და ყველას წინაშე წარმოაჩინა მისი სიწმინდე. მოღვაწის მარხვით განწმენდილი და დახვეწილი, ცრემლით განბანილი და ლოცვით გაბრწყინებული სხეული ღმერთმა კეთილ სურნელოვან მირონად აქცია. მირონმა ჯერ ააფსო, შემდეგ კი გარდამოვიდა ღირსი ნილოსის კუბოდან და კლდიდან პირდაპირ ზღვაში ჩაედინებოდა. ასეთი გაუგონარი სასწაული მალე მთელ აღმოსავლეთ საქრისტიანოში გახდა ცნობილი. უამრავი გემი მოადგა ნაპირს, რათა სასწაულთ მოქმედი ნაკადიდან მირონი მიეღოთ. ადგილი, სადაც მირონი ჩაედინებოდა, ასევე ნიშანდობლივია წმინდა მთისთვის. ერთხელ გემი, რომლითაც პეტრე აფლოტელი მიცურავდა, ზუსტად ამ კლდის გასწვრივ თავისით გაჩერდა. ღირსმა პეტრემ ამაში ღვთისნება შეიცნო. გადავიდა ნაპირზე და სათავე დაუდო ათონურ მეუდაბნოებას. ურიცხვი სასწაულიდან განკურნება, რომელიც მოჰყვა კლდეზე გარდმოსულ მირონს, გახდა მიზეზი იმისა, რომ მართლმადიდებლურმა ეკლესიამ ღირსი ნილოსი წმინდათა დაში მირონ მდინარის სახელით შერაცხა. წმინდა ნილოსის მოწაფემ, ხმაურითა და მომლოცველების წრიალით შეწუხებულმა, გაბედა და მირონ მდინარეს საჩივრით მიმართა. რადგან წმინდანი სიცოცხლეში მას სიმდაბლესა და ამქვეყნიური დიდებისაგან განშორებას ასწავლიდა, ხოლო გარდაცვალების შემდეგ თითქოს დაავიწყდა ყოველივე და მისი სიკვდილის შემდგომი დიდების გამო შეიძლებოდა მთელი წმინდა მთის სიმყუდროვე დარღვეულიყო. მაგრამ ღირსმა ნილოსმა გარდაცვალების შემდგომაც გამოაცხადა თავისი მორჩილების სიმაღლე. მალე კუბოდან მირონის დენა შეწყდა.
ყველა ვინც ღვთისმშობლის პირველ წილხვედრ მიწაზე უფლისა და მისი ყოვლადწმინდა დედის რწმენითა და სიყვარულით ჩამოდის, ყველა ვინც მათ კასტმოყვარეობას გადასცემს თავს, ზეციური სამეფოს მემკვიდრე ხდება, რომელიც უფალმა მოუმზადა ყველას, ვისაც იგი უყვარს.